უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში დასრულდა კადეტ ძიუდოისტთა ევროპის თასის გათამაშება. გურჯაანის სპორტული გაერთიანების დირექტორის გელა დალაქიშვილის ინფორმაციით, ერთ-ერთმა ყველაზე პერსპექტიულმა ნორჩმა ძიუდოისტმა გიორგი აბაშიძემ შესანიშნავად იასპარეზა, ზედიზედ ექვსი შეხვედრა მოიგო და ჩემპიონის ტიტული დაისაკუთრა. აღსანიშნავი არის, რომ ეს გახლდათ უმაღლესი სინჯის რიგით მეორე მედალი, რომელიც გურჯაანელ ძიუდოისტს ხვდა წილად. მანამდე იგივე მიღწევა გიორგი კეკვიაშვილს ეკუთვნოდა. ჯერ ვყოფებოდით ბუდაპეშტის ევროპის თასზე, ერთ-ერთ პრესტიჟულ თასზე, თუ რამე აბა საქმე ტარდება. 54 ევროპული და არა მარტო ევროპული ქვეყნების პირველი ნომრები 2000 მონაწილე. უგრანდიოზულესი ღონისძიება იყო, რვა ტატამზე მიმდინარეობდა. ჩვენი მუნიციპალიტეტის ნაკრები გუნდიდან 42 კილოგრამ წონით კატეგორიაში გიორგი აბაშიძემ კიდე ერთხელ გვასახელა, ექვსი შეხვედრა მოიგო და გახდა ჩემპიონი, რაზეც ძალიან გახარებული.